როგორც უკვე იცით, 2015 წლის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისში გაიმართება. გადაწყვეტილება ევროპის ოლიმპიური კომიტეტის გენერალურმა ასამბლეამ გუშინ მიიღო. ფესტივალის მასპინძლობის სურვილს თბილისთან ერთად ჩეხეთის ქალაქი ბრნო გამოთქვამდა. ფარულ კენჭისყრაში, რომელსაც ოლიმპიური ფესტივალის ჩატარების ადგილი უნდა გადაეწყვიტა, 59 დელეგატი მონაწილეობდა, მათგან 26-მა გადაწყვეტილება თბილისის სასარგებლოდ მიიღო. ქართული მხარე ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ჩატარებისთვის სრულ მზადყოფნას გამოთქვამს. Met ja, een andere manier van spelen.